და ტყის აზრი, ტყის სიტყვა როგორ იქნებოდა? არა ის რომ ჩვენ ამ სამშობლოს მოვკვდებით და რიტმები და პოეზია და ასე შემდეგ. ანუ მე მაგის ზიარზე რა ხო საინტერესო არის? ბურჯუოს აღსარება. ჩვენ ჯიხვის რქებზე მთვარის სისხლი აგინახავს, არც მამაცი ყირჩაღების ბრძოლა იცი. როგორ დნება ღამე ნისლებს რომ ინახავს თავშლიანი ქალწულისთვის მინაფიცი. დღე რომ ღამის ნასამოსელს გადმოიცვალს, მოდი ვნახე, ხელი მახლე მიგრძენ ტანი შენ ვინც კერა დაგინგრიე გადაგიწვა მე ვარ იგი აღა-მახმად ოსმან ხანი მოდი სული დამილიე მე ურჯულოს მოყვას გიკლავ დედის ნამშობ მოგვარესა შენი მიწის გემირი რომ არს მიყუჟული რა რომ განახმალი ოღლი მაულესა მტერი ვიყავ მტრადვე დავრჩი ნაკრძალები მტვერი ვიყავ მტრადვე ვიქეც ძაღლსაყეფო მაგრამ მახსოვს მხედართ მქონდა ნაბრძანები ქართლის ქალი მომიგვარეთ ყაჩაღებო არაბზე და ბრძანებელი ვიყავ ჯარზე. შენი მიწის ოხშივრებში ჩაწყდა სუფრა თითქოს ისევ შენი ღმერთი აცვეს ჯვარზე და მახვილით მოვლენილი აღსდგა უფლად გუმბად. გუმბად გადაულეწე შენი მიწა სალოცავი რაც კი გქონდა სისხლში ვჭამე მე რომ შენს მტერს მუჰამედის მადლი მიცავ საზღაური ჩემი გავეც ოფლად მწარე ლეთა შევსვი ყალდანალოკის სამხრეთ ერთა საფრესკალზე მომიწერეს ომთა მთვრევო შენ წმინდანში მოღალატე აბოს ვხედავ. მე კი მართალს როგორ უნდა მომიტევო ჯიხვის რქებზე მთვარის სისხლი არ გინახავს არც მამაცი ყივჩაღების ბრძოლა იცი ასე დნება ღამე ნისლებს რომ ინახავს თავშლიანი ქალწულისთვის მინაფიცი.